ასე და ამგვარად არ შეუშინდით არც წვიმას, არც ჭექაქუხილს. გამოიდარა, მზე გამოვიდა, მაგრამ ტყეში ცოტა არ იყო, გაცივდა და ამიტომაც წამოვედით სახლისკენ. გოგოებო, რა სიტყვით დღევანდელ დღის? რა იყო, წვიმა გამოვცალეთ, თოვლი დაგვრჩა კიდევ გამოსაცდელი. კარგი იყო. მიღმალზე ასვლა უზვარი იქნებოდა დღეს რო კი დაგვრჩა. კახა. ახლა დიდველზე რომ ითხრას ვინმე, ეს დიდველი არის მეგობრებო. აი იქ. ეგ მთას ხო ხედავთ, იმის პარალელური აი ამ მთის გადაღმა. აი უბრალოდ შანსი არის ნოლი. 1%-იც კი არ არსებობს მაგისი მე რო იქ წავიდე ეხლა. მილიარდი პროცენტით ვარ დარწმუნებული. რა გინდათ აღლო რა?